მოგესალმებით მეგობრებო, მოდი საჯარო გაშლა იყოს სახელწოდებით, რა გაგაოცებთ ივლისის ბოლოს? ნუ ივლისის ბოლოს გაგაოცებთ ის ფაქტორი, რომ ძალიან დიდი წინსვლა გექნებათ თქვენს კარიერაში და რაღაცა ბიზნესში, სადაც ძალიან დიდი კოლოსალური თანხები გაქვთ ჩადებული. და ეს კარიერა არა მარტო თქვენთვის იქნება სასიკეთო, არამედ თქვენ ცხოვრების უმნიშვნელოვანეს გზაზე, სადაც ძალიან დიდ რესურსს განიცდით. ამ გზაზე თქვენ იქნებით ძალიან წარმატებული ადამიანი და თითქოს ივლისის ბოლოს ძალიან დიდი შანსები იქნება, რომ თქვენი ბიზნესი, რომელიც ძალიან დიდი ხანი ან რაღაცა პროცესების გავლით ცდილობდით, რომ გამოსულიყო და არ გამოდიოდა, ახლა გამოვა. და ეს გაგახარებთ ძალიან მალე. ასევე შეხვედრა გექნებათ საყვარელ ადამიანთან, სადაც შანსი იქნება ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადასვლის. ასევე ვიღაც კონკრეტულ მეგობართან ურთიერთობის დასრულება ჩანს. თუმცაღა ამ ყველაფრიდან გამომდინარე თქვენი თავის ძალა და პატრონი თქვენ თვითონ ხდებით და რაც უფრო დრო გადის, თითქოს აცნობიერებთ, რომ ეს დაკარგული ადამიანებიც თქვენი ჭკუის სასწავლებლად იყვნენ თქვენთან მობრძანებულნი და კი არ გწყინთ და კი არ გეწყინებათ. ანუ გაუგებთ მათ, რომ ხო რა, ანუ ოკეი. მათი ტრავმებიდან გამომდინარე, თავიანთი ტკივილებიდან გამომდინარე მოქმედებენ და ანუ არ მიიღებ შენზე ამ წყენებს კონკრეტულად და აღარც გეწყინება, აი თავისთავად გაუშვებ ყველას, ვინც გასაშვებია შენი ცხოვრებიდან. მადლობა.